საჯარო ჩვენ არ ვამჯობინებთ დუმილს საუბრობთ ყველაფერზე რაც ჩვენ ცხოვრებაზე გავლენას ახდენს ჩაერთე მოიფიქრე დაინტერესდი მოგვაწოდე იდეები და თემები გრიფით საჯარო ჩვენ ვსაუბრობთ ყველაფერზე მოგესალმებით რადიო მსმენელებო უკვე 15 საათი შესრულდა რაც იმას ნიშნავს რომ რადიო ძველი ქალაქის ეთერში მუშაობას იწყებს ток-შოუ გრიფით საჯარო და მისი დღევანდელი გადაცემის წამყვანი ჟურნალისტი ნანა თვალაბეიშვილი ჩვენ დღევანდელი გამოშვება ქუთაისში გუშინ განვითარებულ მოვლენებს შეეხება ის რაც ნიკოლოზ ზობას ჩვენს ქალაქში მოხდა უკვე ტელევიზიების საშუალებით იხილა საქართველოს მოსახლეობამ მაგრამ რადიო ძველი ქალაქი თემის გამწობით ისევ დაუბრუნდება ნიკოლოზ ზობას ქუთაისში გაჩაღებულ ქვათაცვენასა და ხელჩართულ მუშტიკრივს მათ შორის საუბარი გვექნება იმ აქციაზე და მოძრაობის დაწყებაზე ქუთაისიდან, რომელიც სავარაუდოდ, როგორც აქციის ორგანიზატორები პარლამენტის წინ შეკრებილ მხარდამჭერებს უცხადებდნენ, 5 იანვარს მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლებიდან წასვლით უნდა დასრულდეს. Ასე რომ წინ საკმაოდ საინტერესო და ხმაურიანი გადაცემა გველის, ჩემი სტუმრები არიან ქუთაისის საკრებულოს ფრაქცია ნაციონალების თავმჯდომარე კახან მსიწვერიძე და ასევე ქართული ოცნების ქუთაისის ორგანიზაციის ერთ-ერთი დაფუძნებელი ბატონი გია ქობალიანი. Მე მინდა ორივე მხარეს გადაცემის დასაწყისში მოუწოდო კორექტურობისკენ და სიმშვიდისკენ გასაგებია რომ თემა ცოტა არ იყოს ისეთი არასასიამოვნო და პოლიტიკური ელფერისა, გარდა იმისა, რომ შეიცავს სამართლებრივ ელემენტებს, რომელზეც უკვე მიმდინარეობს გამოძიება და უახლოეს მომავალში ყველა ის პირი, ვინც ჩადიოდა არაკანონიერ ქმედებას 19 დეკემბერს ქუთაისში, პასუხისგებაში მიეცება. ყოველ შემთხვევაში შინაგან საქმეთა სამინისტროს უკვე დაწყებული აქვს ამ თემაზე მოკვლევა. მოგესალმებით ბატონებო და ვიდრე გუშინ განვითარებულ მოვლენების ანალიზზე გადავიდოდეთ, მანამდე მივყვეთ ქრონოლოგიურად და დავიწყებ თქვენგან. Ბატონო კახა, დაიწყებ საკრებულოს ხდომით. ყოველ შემთხვევაში პირველი ღონისძიება, ვიდრე აქცია იქნებოდა და შემდეგ დღის მეორე ნახევარში ეს გადაიზრდებოდა მუშტიკრივში, პირველი ეს იყო საკრებულოს ხდომა. Რა ხდებოდა კონკრეტულად? ჩვენთვის ჟურნალისტებისთვის საინტერესო მხოლოდ ის იყო, რომ ორ განდგომილ დეპუტატს ისევ იბრუნებდით უკან, ნაც ფრაქცია. რით იყო აუცილებელი და ერთი თვე დაჭირდათ ამ ადამიანებს წასულიყვნენ და შემდეგ ისევ დაბრუნებულიყვნენ ანუ გუშინ თქვენ გაუფორმეთ მათ უფლებამოსილება როგორც ფრაქციის წევრებს ისევ და რით იყო კიდე მნიშვნელოვანი მოგესალმებით ქალბატონო ბატონო გიორგი ნამდვილად არ ვაპირებ რომ გამოვიდე რაღაც კორექტორების ფარგლებიდან ყველა ალბათ ჩვენი საუბარი იქნება ძალიან მშვიდი და საზოგადოების მისაღები მოგესალმებით თქვენს მსმენელს მინდა გითხრათ რომ საკრებულოში მოგეხსენებათ იყო გარკვეული ასთა სხვადასხვაობა როდესაც გარკვეულმა დეპუტატებმა გააკეთეს განაცხადი და მდგარიყვნენ ნეიტრალურ პოზიციაზე ხოლო შემდგომ ქვეყანაში განვითარებულმა არასასურველმა პოლიტიკურმა მოვლენებმა და მე მგონი რომ უფრო თვითმართველობის უფრო უკეთ მართვის მიზნით დეპუტატმა ნიკა კუხიანიძემ და ვიტალი ბოჭორიშვილმა შვიდ დაწყნარ გარემოში მიიღეს გადაწყვეტილება მიმართეს ფრაქცია ერთიან ნაციონალურ მოძრაობას განცხადებით ჩვენ შესაბამისად ვიმჩნევთ აღნიშნულ განცხადებასთან დაკავშირებით დავაკმაყოფილეთ დეპუტატების ნოე კუხიანიძეს და ვიტალი ბოჭორიშვილის განცხადება მაგრამ მინდა აღნიშნო ისიც რომ ქალაქში არის რიგი პრობლემებისა რომელიც საჭიროებს ხელისუფლების მთავრობის უფრო აქტიურ ჩართულობას და ჩვენ საკრებულო ქუთაის საკრებულო მათ შორის ფრაქცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობა გამოვთქვა სულ მზადყოფნას კონსტრუქციულად თანამშრომლოთ ქვეყნის მთავრობასთან რათა აღნიშნული პრობლემები გადავჭრათ ეს რა თქმა უნდა კარგია ქვეყანაში დემოკრატიის განვითარებისათვისაც ერთ-ერთი სამაგალითო კოჰაბიტაცია განახორციელოთ ვერაცით მაინც ამ განახორციელოთ გაიტებულ ტერმინში ქუთაისში განახორციელოთ ქუთაისში სამაგალითო კოჰაბიტაცია და რაც მართლა შეიძლება მეც საგებელი მოუტანოს ჩვენს მოსახლეობას და კარგი იქნება რა თქმა უნდა იგივე დემოკრატიის განვითარებისათვის ბატონო გია მე მაინტერესებს თქვენი მოსაზრება როდესაც ფრაქცია ნაციონალებს გამოეყო 7 დეპუტატი თავითვე გავრცელდა მოსაზრება ქუთაისში რომ ისინი შეუერთდებოდნენ ქართულ ოცნებას თქვენ შეგიძლიათ დამინდასტუროთ ან უარყოთ ამ ადამიანებთან ქონდა თუ არა მოლაპარაკება იყო თუ არა მათი სურვილი თქვენთან ყოფნის თუ როგორ მოხდა უბრალოდ მიიღეს გადაწყვეტილება და მე მაინტერესებს აქვე იქნებდა ამი კონკრეტოდ როგორც ქართული ოცნების წარმომადგენელმა ქუთაისში ფრაქცია ქუთაისი განიხილება თუ არა ქართული ოცნების ერთ-ერთ შემადგენელ ნაწილად ანუ უნდა აღვიქვათ თუ არა ეს ადამიანები კარგი იქნება თქვენგან ამ განმარტების მოსმენა მოგესალმებით პირველ რიგში
მე ახლა თქვენგან გავიგრო 7 წევრი ყოფილა თურმე ქართულ ოცნება ის ფრაქცია ქუთაისში. 7 იყო მანამდე და 2 დაბრუნდა უკვე. არა, ფრაქცია ქუთაისში არ იყვნენ. ფრაქცია ქუთაისში 3 დეპუტატი იყო, ეს არის კახა ნურალიძე, მამუკა მღვდელაძე, რომელმაც მემარჯვენეები დატოვა და ასევე იყო გიორგი სიხარულიძე. აა, გიორგი სიხარულიძე და შემდეგ შეურთდა. სხვა ადამიანები შემდეგ კიდე 5 იყვნენ, მაგრამ ისინი არ შესულან ფრაქცია ქუთაისში. ცალკე იყვნენ, ყოველ შემთხვევაში ნეიტრალურ პოზიციაზე იყო. ახლა ჩემი მაგრამ გავრცელდა ინფორმაცია, რომ ანუ თქვენ თანალიანში კითხვა შეხედვითაც არ მინდოდა შემხედრე კითხვა მომეცა თქვენთვის უბრალოდ ამ კითხვით შეიძლება ცუდი ფორმა იყოს, მაგრამ დავაფიქსირე ჩემი პოზიციაც. ისინი გამოვიდნენ, დაარქვეს თავის თავს ფრაქცია ქუთაისი, რამდენიმე დეპუტატი გახდა ნეიტრალური. გამაგებინეთ რა შუაშია ქართული ოცნება. ქართულ ოცნებასთან მოლაპარაკება არ ყოფილა, მაგრამ მეორე ამბავი არის საზოგადოებრივი აზრი და საზოგადოების განწყობა. შეიძლება ეს იყოს, რომ რადგანაც ისინი ახალ ფრაქციას ქმნიდნენ, რამდენიმე გადმოვიდა და ქონდა წინ მაგალითები სხვა საკრებულოში, შეიძლება, მაგრამ ქუთაისში ასეთ რამ არ მომხდარა. იქნებოდა ქართული ოცნების სახელით, ანუ არ მომხდარა. ქუთაისში ასეთი რამ, რამდენადაც მე ვიცი და ცოტა მეტიც ვიცი, ასეთი რამ ქართულ ოცნებაში არ ყოფილა. და ჯერჯერობით არ ფიქრობთ? არა, ჯერჯერობით ახლა არ ვიცი, ჯერჯერობით მომავალი რას გვიჩვენებს, დრო დინამიურია, ყოველდღე რაღაც იცვლება. მე არ შემიძლია ხვალ ზეგ მაზეგ რა იქნება, მაგრამ დღეს ასია, ფაქტი ასია. ანუ რაიმე კონკრეტული წინადადებები, მოლაპარაკებები ჯერჯერობით არ მიმდინარეობს. ჩემ დონეზე ეს არ არის და არ ვიცი. მიუხედავად ამისა, თქვენი მხარე ამ შემთხვევაში ნაცმოძრაობა ყოველთვის აფიქსირებს იმ პოზიციას, რომ გამარჯვებული პარტია ცდილობს მოახდინოს თქვენი დაშლა, გადაბირება. რამდენად ეთანხმებით ბატონ გიას, რამდენად იმოქმედა ქართულმა ოცნებამ იმ დეპუტატებზე, რომლებმაც თქვენი რიგები დატოვეს? მინდა გითხრათ, რომ მართლაც მე არანაირი ზეწოლას არ ქონია მაშინ, არავითარი კავშირი ქონია ჩვენთან არანაირი ზეწოლას. ეს მათი დეპუტატების გადასაწყვეტი იყო და მათი აზრი იყო ასეთი დამეჯი გადაედგათ. ხო, მაგრამ პარტია აძლევდა ამ შეფასებას თვითმმართველობის ორგანოებზე, ხორციელდებოდა. თვითონ ხორციელებდნენ ვინმესთან შეხვედრას, ამამე მათ ხორციელდებოდა, ამას ვერ გეტყვით. მე მგონია, არ ვიცი, ჩემი გადასახედიდან, როგორც მე როგორც დეპუტატი ჩემზე ასეთი რამე განხორციელებული არ ყოფილა და რა თქმა უნდა არც იქნებოდა, რა ვიცი. მე ასე ვთქვი, ბატონმა გიამას თქვა აგერ თავის სათქმელში, რომ ეს მათ მიმართ არ განხორციელებულა, არც მე არ დამინდასტურებია, რომ ისინი ფრაქცია გინდა თორე ფრაქცია იმაში გადავიდნენ, აკვე ოცნებაში გადავიდნენ, თქო თქვი, რომ ნეიტრალურ პოზიციაზე დათნენ და შემდგომ მათმა მიიღეს გადაწყვეტილება, რომელიც შეიძლება ყველა ადამიანს ჰქონდეს თავის გადაწყვეტილების უნარი. ჩვენ მაგალითად ძალიან ვაფასებთ თითოეული დეპუტატის გადაწყვეტილებას, მიუხედავად სასიამოვნოა, შეიძლება ჩვენთვის შეიძლება არა სასიამოვნო, მაგრამ არის ეს მისი გადაწყვეტილება და რა თქმა უნდა ის მოიქცევა ისე, როგორც მას სურს. და ბატონო გემ, მე დაუბრუნდები პარლამენტის წინ გუშინ მიმდინარე აქციას. გამოკვეთილი ისეთი რეალურად იყო მოძრაობა თეთრები ამ შემთხვევაში და მისი თავმჯდომარე თემუშაშიაშვილი და ასევე ბატონი რეზოჩხეიძე. გარდა ამისა, იქ იყო სხვადასხვა ადამიანები, ვეტერანთა კავშირის წარმომადგენლები, ჩვეულებრივი რიგითი ადამიანები და მათ შორის იყო თქვენი კოალიციის ამ შემთხვევაში წარმომადგენლებიც. მე მაინტერესებს კონკრეტულად, რა მოძრაობა დაიწყო ქუთაისიდან, ხელმოწერები რა ფაზაში არის და ლოგიკურად ამ მოძრაობამ რა შედეგი უნდა მიიღოს? ჩემო ნანა, თქვენ ძალიან კარგად მოგეხსენებათ, რომ ეს მოძრაობა არ დაუწყია ქართულ ოცნებას. ამიტომ რამ მდგომარეობა, რამდენი ხელმოწერა არის შეგროვებული საქართველოს რეგიონებს მოიცავს, ეს არ ვიცი. აგერ ოპერის დაანონსდა უბრალოდ გუში, რომ ეს ქუთაისიდან დაიწყებოდა. წინ ოპერის თეატრის წინ გაშლილი იყო კარავი ფალიაშვილის ზეგლის მახლობლად, ბანამდე ცოტ სხვა განყოფილა თურმე, არ ვიცი ესა, და იქ გროვდებოდა ხელმოწერა. ბატონმა რეზომ ჩვენს ფთხოვა, რომ მივსულიყავით იქა. რეზო, ბატონ რეზო არ არის ახლა ისეთი ადამიანი, ხელწამოსაგრავი, დიდი ხელოვანია, რომ მისი სიტყვა ასე ვიტყვიან. რა კონკრეტული მესიჯები წამოვიდა? არაფერი, რომ აი ესეთი მესიჯები არის, რომ აგროვდება ხელმოწერა, რომ სააკაშვილი 5 იანვრის შემდეგ უნდა გადადგეს და ის ვადა, ერთიწლიანი ვადა, ამას ალბათ კონსტიტუციონალისტები უფრო დასაბუთებულ არგუმენტებს მიცემენ, არა მართებული და ის უნდა წავიდეს პრეზიდენტობიდან. ამისთვის ეს ორგანიზაცია, არასამთავრობო ორგანიზაცია თუ არ ვცდები, აგროვებს ხელმოწერებს, ისინი მართავენ ასეთ შეხვედრებს ქუთაისში, ალბათ სხვაგან სხვა ქალაქებში და თუ არ ვცდები 4-ში, ხო? 4-ში თბილისში იკრიბება მთელი საქართველო. ამაზე ვიყავი ჩვენ მიწვეული, მივედით იქ, ნახეთ რა სიტუაცია იყო. შემდეგ ჩვენი ოფისის წევრები ნაწილი პარლამენტში წავიდა, ჩვეულებრივი პარტიულ საქმიანობაზე, ნაწილი ოფისში და სახლში.
ჩვენც ტელევიზიით გავიგეთ ძირითადი ინფორმაცია ჩვენთვის ტელევიზიიდან გახდა ხელმისაწვდომი. ბატონო კახა, შეიძლება თუ არა ნაცმოძრაობა მიხელ სააკაშვილის 4 იანვარს ხელისუფლებიდან წასვლას და რას მოიმოქმედებთ და როგორ უყურებთ ამ მოძრაობის დაწყებას? Mi არ ვიცი რა მოძრაობის ირგვლივ ვინ არის მისი ორგანიზატორი ვერ გეტყვით. რადგან ამბობენ? Ჩვენ ვცდილობთ დაგვირკვია რეალურად, მაგრამ კონკრეტულად არ. Კოალიცია უცხოების აღმასრულებელი ეს ჩვენი ორგანიზირებული არ არის. Ну ახლა მესმის იქ საუბრები შეიძლება საუბარს ასე მოჭორილს ვერ იტყვი და ვერ დააბრალებ ვერავის, თუმცა საუბრები არის იმის რომ ვიღაცა სურს რომ იყოს ოცნების წევრი და ამიტომ აკეთებს ამას და რაღაც ეს არის შეიძლება იყოს თითოეული ადამიანის თქმული, შეიძლება პირიქით პოზიცია შეიძლება ნაციონალებზე დაებრალებინათ, შეიძლება ასეთ რამები ხდება. Magram, dar ce e chema? Imi spune președintele să arce nebii. Aris, mă gândesc, premier ministru, am zis că a câtat avizi comentarii, e si cneba, și s-a bami sa, ce mod gomaze, zuta tare, s-a regit cu ta arțime bici, am zis tare, glib, am zis cneba magistru, dar bat, și s-a bami sa, pe care stau roba, bat, mii, pe dat, vedle, bat, sunt ceatate, dar are rogul la ceatate, dar a ce e chema? Imi spune, ciuen rogul și ochte bita, s-a gir, mi-a vizit, hoela, ciuen vizit, s-a timp Constituțiul Uclebe, s-a romeli Constituțiul Uclebe, am tu ce și să vă amisat, da, aici o să-ți spun, parlament, mați, tavroba, mați, prezident, mați, da, cu alandă. Alba ce să vă amisat, e cneva, sorry, gădați cu deleva, mire, voli, prezidentul, scop, n-ar copta să-l dacă și revit, mă gram. Ima ce ne-a zis rom, dres, gavțele voli, în politicul imune ne bisponze, romeli poniți dres aris, și ele va merge, ca ce-mi s-au bașit cu eu, arasa surveli, dar arasa si amonă oponi aris, și cnili, cu ca nașii politicul i canuitare bis, შეიძლება ვისთვის და ვისთვის არა ესეც საკითხავია აი რა გაკვირვებთ ყოფილ მართველ გუნდს აი რა რა გიქნით დისკომფორტ ძალიან მაინტერესებს შეიძლება ჩვენ ყოფილ მართველ გუნდს შეიძლება გვეთქვას უფრო მეტი საყვედური შეიძლება ითქვას სამისთვის სამისთვის ჩვენ უკვე მივიღეთ ის ხალხისგან უკვე რო იტყვიან პასუხი ალბათ პირველი ოქტომბრის არჩევნებზე არჩევნება მის ყველაფერი დაამტკიცა საერთოდ არჩევნების გზით შეცვლა ამიტომ არის მნიშვნელოვანი რომ ჩვენ უნდა გავიგოთ თუ რა შეცდომები ქონდა ჩვენ იმიტომ არჩევნების გზა იძლევა ზუსტად იმ კუთხეს თუ რა რა სწავს საზოგადოება ვინც აირჩია იმ მთავრობას ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყნისათვის და ძალიან შვიდ გარემოში ჩატარდა მე მგონი არჩევნები და თელმა სოფლიო მაგიარა რომ ძალიან დემოკრატიულად მოხდა ხელისუფლების გადაბარება აქ მე მგონი საგანგაშო საკითხია საგანგაშო შეიძლება საგანგაშო მეწეღან იგიც აღნიშნე ვისთვის სასიამოვნო ვისთვის არასასიამოვნო მეთქი ამას შესაბამისად ეს რეალობა ამ რეალობას ვერ სადვერ გაიქცევი შესაბამისად არსებობს ისიც რომ ჩვენ მართალია დაგვანახა იმ გავლენა პერიოდმა ჩვენი შეცდომები და არ უსულებდი შესაბამისი შეცდომებით შესაბამისად აი ესეთი ნაბიჯებით რა გვიკვირს და რა აგვიკვირს გაიგზელებიო სახელმწიფოს მოღვაწეებს მიიღებ თუ არა ამ სურვილს ბატონო კია არა სურვილები რა თქმა უნდა თუ იქნება ისეთი რომელიც მისაღებია ქვეყანას გამოადგება ჩვენს ქალღს გამოადგება რატო არ მივიღებთ რჩევასაც მივიღებთ მაგრამ პარტიზანულ მოქმედებას ვერა ბატონო კია დაუბრუნდები საკრებულოს ხდომას რომლის დასრულების შემდეგ საკმაოდ სწრაფი წესით დასრულდა ეს საკრებულო მიუხედავად იმისა რომ დღის წესრიგი 10 საკითხი იყო განსახილველი მიზეზი იყო საქართველოს პრეზიდენტის ვიზიტი ქუთაისში ის შეხვდა ფრაქცია ნაციონალებს და ასევე საჯარო მოხელეებს და პირველი წინადადება რაც გააკეთა პრეზიდენტმა ხდომათა დარბაზში იყო რომ თქვენ ახართ გმირები და ქუთაისი დგას იმ სიმაღლეზე, რასაც იმსახურებს. ფიქრობ თუ არა, რომ პრეზიდენტის მხრიდან ეს იყო ერთგვარი ეგრეთ წოდებული საკონტროლო გასროლა, მისივე გუნდის თანამოაზრეების მისამართით, რომ უნდა შეინარჩუნონ ერთობა და შეინარჩუნონ ის პოზიციები, რაც ახლა გააჩნიათ მათ, კონკრეტულად ქუთაისის მმართველობაში, როგორც საკანონმდებლო, ისე აღმასრულებელ ხელისუფლებაში. ანუ გარკვეულწილად მოხდა თუ არა ამ ადამიანების წახალისება, დანამუსება, რაღაც. ახლა ერთი რამ მინდა ცოტა შორიდან დავიწყებ. ალბათ ონო ნანა და სულ იწვევს ჩემს გაოცებას ერთი რამ. დამთავრდა არჩევნები. პოლიტიკური ძალები გადანაწილდა სხვადასხვანაირად, ხო? ამ შემთხვევაში მე უსვამ საკუთარ თავს კითხვას. კი, მაგრამ ქვეყანას რო ყავს პრეზიდენტი, ის ჩემი პრეზიდენტი არ არის? ის ხო ჩემი პრეზიდენტიც არის. იმ ხალხისა, ვის ვინც არ მიცა დაუშვათ ხმა ამ საპარლამენტო არჩევნებში, დაუშვათ ნაციონალურ მოძრაობას. ის ჩემი პრეზიდენტიც არის. თუ საეთერო დრო გვაძლევს საშუალებას, ერთ ძალიან მოკლე რაღაცას ვიტყვი. პატარა ბავშვი რომ იყო ერეკლე მეფე,
იზრდებოდა გლეხის ბიჭებთან იქა და ჭიდაობდნენ, მაშინ გართობის სხვადასხვა ფორმა იყო, ხო და ჭიდაობდნენ, თურმე და ერთმა ქიზიყელმა გლეხის ბიჭმა აიღო ეს ჩვენი ერეკლე, აი იმითი კაური წამოიღო და ბერტყა მიწაზე გაგიჟდა უფლისწული, დაირია და დაუწყო დევნა. Mere rodesa cu cahetis mepe gahda, mepe sa se dice ceva condat, modio dam tronele, momci vanni, da uci odenda, moi da esvi bicic. Șeheda e reclam da, agindao, visuciviod, visucivi mepe oda, upli susuciviu, rato oda, ertelo, babșovito, dava marce, oragaca, ogaca oda, amisem de go, mepe o amace oga, o gamde una o esoda, mișvele raemio. E reclam, se uneba, mepe reclam, upli sur e reclam, se gamige. Bepem tkva, oi, o, ase, o, da mere is glehi dabruna da mis pirat datsvashi qavda qovotvis. Imito ro is ukve mepe iqo da qvelas mepe iqo, mteris, moqvaris, momtsonebelis, ar momtsonebelis da ase shemdeg, da ase shemdeg. Meore rasam vitsi, ara midvar mtavar satkmelze. Prezidentiashi gadasla. Prezidenti opozitsiashi ar unda chadges da prezidentba natsionalur mozrobis tsevrebs ar unda tsqo tken gmirebi khart asekenit isekenit. Man bal isari garanti simshvidisa khalkho. Ის არის, მე ახლა ამას ნუ ჩამომართვიოთ ყალსიტყვიოდ, ყველაზე უფრო ვირთხის დღეში რო იტყვიან ეს გამოთქმარო იმერეთში, ის არის პრეზიდენტი. Რა ქნას, ის უნდა ქნას, რაც ევალება, ის უნდა იყოს გარანტი მშვიდობისა, ის უნდა იყოს სტაბილურობის გარანტი, მომავალი განვითარების გარანტი. Რა სერჯის ახლა, ჩემს წინაშე რო ეუნება, მე როცა შენ ხარ გმირი, შენ ასე უნდა. Მე ხო იმ ჩვენ შორის რაღაც უფსკრულს აღმავებს. ღმერთთან უკნას რო გაღრმავდეს ეს უფსკრული და სამოქალაქო დაპირისპირებამდე მივიდეთ. Ის არის ყველას პრეზიდენტი საქართველოში. Ის არის საქართველოს პრეზიდენტი. Და სხვათა შორის უკიჟინებდნენ კიდევაც იმიშას მიხეილ სააკაშვილს ბატონ პრეზიდენტს. ასე მოიხსენები მას ამ პრეზიდენტი არის. Არავის არ აქვს უფლება შეურაცხყოფები მიაყენოს მას. ასე უნდა შენ ხარ ხალხის ქვეყნის პრეზიდენტი. გაცოდა მოიქეც ისე როგორც ეკადრება პრეზიდენტს. ესა ჩემი პასუხი. Ძალიან დიდი მადლობა პრეზიდენტის ვირთხის დღეშია, მე მაინტერესებს და არის თუ არა ვირთხის დღეში თქვენი გადასახედი და რა მდგომარეობაში ხართ მაშინ თქვენ მისი გუნდის წევრი. Ну ეს ამხატული შედარება გამოვიღეთ და მას უმიცავთ პოლიტიკურ ელიტას. Არა, მაგრამ ამ შემთხვევაში ვერ გაუშვებ შანსს. თქვენი საუბრიდან გამომდინარე, ნამდვილად არ მიცემ ნანას აქვს ამის უფლება, მაგრამ მე ვიტყვი მასაც ძალიან დიდი მადლობა, როდესაც მართლაც ის მართველი გუნდი საუბრობს იმაზე, რომ ქვეყნის პრეზიდენტი უნდა იყოს უპირველეს ყოვლისა დაფასებული. ეს არის სატკივარი ჩვენი თითოეული ჩვენი ქვეყნისა, ჩვენი თითოეული ჩვენი თანამოქალაქისა. Და რა თქმა უნდა, ქვეყნის პრეზიდენტი უნდა იყოს ქვეყნის პრეზიდენტი. აქედან გამომდინარე, ზეგან თქვენ კარგი რაღაც მოიტანეთ. შედარებითი ცნება იქ მე პერეკლეზე თქვით, ახლა მე მინდოდა რაღაც გამახსენდა, მაგრამ არ ვიტყვი იმ შედარებით ცნებას, მე დავიწყეო, ესეთი რაღაცა რო არ თქვა და მაგრამ დავამთავრო იმით, რომ როდესაც პრეზიდენტი მართლაც აღიარებდა და ამბობდა ყველგან და ყოველთვის, სანდაი შეხვდებოდა, რომ ჩვენ ვართ ამაყნი, როდესაც მოხდა დემოკრატიული გადაცემა ხელისუფლების, ჩვენ ვითანამშრომლებთ, შემოვიდა სიტყვა კოაბიტაცია, მართლაც რომ თანამშრომლობის ძალიან კარგია ეს ყველაფერი, ამავე დროს ხდება ისეთი წაგენება, მაშინ უნდა ყავდეს პრეზიდენტი მართლა დაფასებულად, მართლა შენ მართლაც ისე რომ არ შეურაცხყოთ მისი რაღაც ღირსებები, არის ასე და გამორთავთ განათებას პრეზიდენტის რეზიდენციისა წავახარეთ, ესე იგი მართლაც ხდება ესეთი წაჯიკავება, რომ ყველა არა ეკონომიკურ საკითხებს და იმას პოლიტიკურს ნუაურეთ, ერთმანეთს ძალიან გთხოვთ. არა, თუმცა პოლიტიკური საკითხიც კი არის, თუნდაც რეზიდენცია აქვს პრეზიდენტს და ჩავაბნელებ, თუმცა პრეზიდენტ როდესაც ვეუბნებით რომ დაცვა უნდა მოხსნათ, როდესაც დიდი საკითხები ისეთ საკითხებთან დაკავშირებით, რომელიც აი მინდა თორე უნდა იყოს ფეხით ასე გამოდის, აბატიეთ შეიძლება თოთა ძიმეთ გამოდის, თქვენ არ ჩახარდეს პიონერმა, რომელიც ასე ძიმეთნა ვესაუბრო, მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც ვაფასებს სწორედ იმ მიმართულებას, რომ ჩვენ ერთმანეთს კი არ უნდა გადავეკიდოთ, ჩვენ ერთმანეთს უნდა გამონახოთ საერთო ენა. დღეს დაგვიდგა შანსი. შანსი ქვეყნის უფრო მეტი ზემო ეტაპებზე აყვანის, საფეხურებზე აყვანისა, რომ დემოკრატია შეუწყოთ განვითარებას ხელს. მხელი მართლაც ქვეყანა მართლაც წარმართოთ იმისკენ, რომ ჩვენ ერთმანეთს კინკლაობით კი არა, ერთმანეთის გაგებით, ერთმანეთის გვერდით გომით, რომ ქვეყანა იყოს გამარჯვებული, მართლა მოხდეს ქვეყნის ინტეგრაცია ნატოში, მართლაც სურვილი გვაქვს ამისი მთლიანად, ჩვენ გულს რა უნდა აქვს, რა უნდა ხედავ იმ გუნდიდანაც განცხადებებს, რომ მართლაც სურვილი აქვს, მაგრამ ამავე დროს მინდა აღნიშნო ისიც, რომ ცოტა დამაჯერებელი უნდა იყოს ეს სურვილები, ცოტა დამამტკიცებელი საბუთები ჭირდება მას მეტი, მოქმედება ჭირდება მეტი და ისიც რომ ოდესაც ხდება პრეზიდენტზე თავდასხმა, პრაქტიკულად ქვეყნის როლა, ოდიში ცოტა ვთქვათ ესაა, მაშინ ქვეყნის მთავრობამ უნდა უზრუნველყოს მისი უსაფრთხოება და უნდა ისი არა რომ ახლა მე დამაგვიან და ვერ მოვედი, რაღაც რაღაცები დავაკელი, ამის გამო მე ბოდიშები და რევენდასები გაკეთეს იმის გამო რომ აი ვერ შევძელით, თუ არა, უნდა შეძლონ. Unașezul, da, unașezul maximalul,
Congratulat ramuchta, mulțumesc, congratulat ramuchta, acția romelit gadaizar, da, helchartul da, perispire bașit, da, cu bisrolași, ciuen, sa reclamă pauze, șem, da, tau brodo biteterși, am kithoib ze pasuhaita, sa ve im video masalit, romos, da, biteterși, vihilau, da, șem, da, cuca, ca o catep ce pasebeps. Slot clubebis kseli Las Vegas Jer Arnahu gatamashebebs itsqebs. Qovel paraskevs 2000 lari da grandiozuli superprizi avtomobili Hyundai Sonata. Viah, armogesmat Hyundai Sonata Las Vegas. Sheigzeni tamashis upiratesoba. Chventan qvela gamarjvebulia. Საჩუქარი ყველას, აქცია გრძელდება. შეიძინეთ ნებისმიერ მაღაზიაში 2 ლიტრიანი ლუდი ჰერცოგი, გერმანული, საიუბილეო 15, ან არგო ექსპორტი და მიიღეთ საჩუქრად 1 ნახევარ ლიტრიანი საიუბილეო 15. მოითხოვე შენი კუთვნილი საჩუქარი ნებისმიერ მაღაზიაში. საჩუქარი ყველას, კასტელ საქართველოსგან. კასტელ საქართველო, ძველი ქალაქის დღის ეთერის გენერალური სპონსორი. Decembridan. Elite Electronics și Sachukra. Boshi strili sa copac horebo tehnica. Zuriat girebuli Sachukra bis raodenoba 6 hudulia. Misamarti, Kutaisi, Gamsa Hurdias Huti, Ciavciavadzis Danino Shuliskoeta. Cafe restorani Jazarte, Gilotsav Tamdek Shoba Ahalzels. Da 31 decembris ghames gepatijebat ekskluziur tsveulebaze. Ganskhovebuli meniu, ganskhovebuli musika chventan, Jazarteshi. Misamarti Tamar Mephis 57. Cafe restorani Jazarte. Დღის ეთერის სპონსორია სავაჭრო ცენტრი 4-იანი. Სურთ შეიძინოთ სამშენებლო და მოსაპირკეთებელი მასალები, ან კომფორტულად მოაწყოთ თქვენი ბინის ინტერიერი. გთავაზობთ Carbolux, სამშენებლო და დეკორატიულ აგურსა და ბლოკს, სადარბაზოსა და შიდა კარებს, შეკიდულ ჭერს, პარკეტს, შპალერს. 4-იანში ინტერიერისთვის შეიძენთ მისაღების, საძინებლის, სამზარეულოსა და აბაზანის ავეჯს, საოფისე სავარძლებსა და მაგიდებს, სანათ მოწყობილობებს. სავაჭრო ცენტრი 4-იანი, ქუთაისი, გუგუნავას ქუჩა ნომერი 13. Ჩვენი მოქალაქე რადიო ძველი ქალაქი FM 107.9 გრიფით საჯარო ჩვენ არ ვამჯობინებთ დუმილს ვსაუბრობთ ყველაფერზე რაც ჩვენ ცხოვრებაზე გავლენას ახდენს ჩაერთე მოიფიქრე დაინტერესდი მოგვაწოდე იდეები და თემები გრიფით საჯარო ჩვენ ვსაუბრობთ ყველაფერზე გრძელდება რადიო მსმენელებო ტოკ-შოუ გრიფით საჯარო ჩვენ ახლა საშუალება გვაქვს Ida Peretershi, Vihilot, Isvideo Masala, Romelic, Gripica Jaros, Mier, Ariga Dagebuli, da, ușualot, am masalis, nahușem dek, moguțe masașualeba, hareb, mai am ca analizon, ușin, hrame de gambers, mohtari, pacti cu taiși. ადამიანების პრეტენზია ლეგიტიმური იქნება იმ შემთხვევაში, როდესაც ეს აქცია, ეს ადამიანები იქნებოდნენ თვითდინებით მოსულ, ეს არის კოალიცია ქართული ოცნების საქალაქო ორგანიზაციის მიერ ორკესტრირებული აქცია, რამოდენიმე ათეული ადამიანია შეკრებული. ზოგადად ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ ქვეყანაში უამრავი პრობლემა არსებობდა და არსებობს, მაგრამ მათ ამასთან დაკავშირებით უნდა მიმართონ დღევანდელ ხელისუფლებას, რომელიც ბევრი სოციალური დაპირების ფონზე მოვიდა და ზოგადად იგივე დაკლებული ტარიფები, სხვა ბევრი სოციალური
ესეთი შეღავათი რომელიც იყო კოალიცია ქართული ოცნების წინასაარჩევნო დაპირებაში მე ძალიან მაინტერესებს სადან ის ვიჟეთ გასავიწერები როგორ ეს გამიგა გადახედავ ბოლოკვირეების სკოლას, ასე ვთქვათ, ყველა მუნიციპალიტეტში ანალოგიური ცდელობა მოწნებას, რომელიც არის პროვოკაცია, მეტი არაფერი. თავისთავად ხედავ თქვენ თქვენაც ორგანიზებულად ეს ხალხი დადის ერთი ადგილიდან მეორე ადგილზე. ამ სახეებს მე მგონი თქვენც კარგად იცნობთ. აქციას როცა ვამბობთ, რომ შეხედეთ, ეს არ არის ქუთაისის განწყობა, ხო? და არც ფორმა არ არის, მე მგონი სწორი. სასაცილოა სიტუაცია მართლა სატირალო არ იყოს. მამიცი, ასე.
რადიომსმენელებთან იმ უცენზურო გამონათქვამებისთვის, რომელიც ვიდეო მასალის ცვლილებისას გადიოდა, რადიო ძველი ქალაქი იხდის ბოდიშს, მაგრამ ეს იყო ის, რაც ხდებოდა გუშინ. მე მინდა აღნიშნო, რომ სტუდიაში ორივე მხარე ვიდეო მასალის ნახვისას რეაქციების გარეშე ნამდვილად არ იყო. მიუხედავად იმისა, რომ იქ ვიყავით და რაღაც საოცრება იყო, პირადად მე როგორც ჟურნალისტი ამას დავადასტურებ, მე მაინტერესებს კონკრეტულად ფაქტის შეფასებები, თუ შეიძლება იქნებ დავიწყოთ, ფიგურირებდა აქ ნაცმოძრაობის მხრიდან, რომ ეს იყო ქართული ოცნების მიერ ორკესტრირებული აქცია, თქვენ ფიქრობთ, რომ იქ არიყვნენ თქვენი წარმომადგენლები, იქნებ როგორმე ორივე მხარე მავხსნათ, რა ხდებოდა გუშინ და რატომ ვერ მოახერხა სამართალ დამცავებმა სიტუაციის განმოხტვა? დავიწყოთ ბატონო კია თქვენგან. კი ბატონო, სამართალ დამცავები რამდენადა ჩანს და ამაზე რა ქვია მასალაზე, იქ ერეოდა პოლიცია, ცდილობდა გაეჩერებინა ხალხი და რაც შეეხება ქართულ ოცნებას, ეს სიტყვები წამოვიდა ქალაქის ყოფილი მერიდან, ბატონ გია თევდორაძისაგან, ხო? ეს არის ორკესტრირებული, ეს არის დადგმული, ეს არის გაკეთებული. ჯერ უნდა გაერკვე, გაარკვიოს სამართალ დამცავებმა, ვისი ორკესტრირებული იყო, ვისი გაკეთებული იყო, ვისი დადგმული იყო. ერთ რამეს გეუბნებით, ის რომ ქართული ოცნების დადგმული ყოფილიყო და ორკესტრირებული, შეიძლება ცოტა სხვანაირად ყოფილიყო. ეს იყო ხალხის, არ ვიცი როგორ შეიძლება ორგანიზებულიც მაინც ექნებოდა სახე, ალბათ, ხო? ეს იყო ხალხის გულის წრომა. იქ მორბის ქალბატონი და მიშა სააკაშვილმა უნდა გამცეს რაღაც კონკრეტულ საკითხს სასახე და პასუხი. მეორე ამბობს, ამაზე უნდა გამცე პასუხი. ხალხს აინტერესებდა პრეზიდენტთან შეხვედრა ალბათ და თავისი დარდის, ვარამის, გულის წრომის გამოხატვა. ანუ ქართული ოცნება ცალსახაკეთ 19 დეკემბერს ქუთაისში მოხდა. ქართული ოცნება ხალხს ვერაფრით ვერ გაემიჯნება, ხალხო. მაგრამ გუშინდელი რაც მოხდა, ხო, იქ შეიძლება ვიღაცამ თქვა, რომ მე ვარ ქართული ოცნება. ქართული ოცნების მხარდამჭერი დღეს არის ქართული მოსახლეობის, საქართველოს მოსახლეობის რბილად რო ვთქვა 80%. ხო? მაგრამ ყველა გამოსვლა, ყველა აქცია არ შეიძლება ასე უაპელაციო დააბრალო, რომ აი შეიძლება ჩატყდა ვიტრინა რაღაც რომელიმე უბანში. და იქ ხალხმა თქვა, ჩვენ ოცნების წევრები ვარ და ვაკეთებთ ასე. ოცნებამ დადგა, არ შეიძლება ასეთი რამ. ახლა მეორე, დროებით დავანებოთ ამას თავი. მერე პრეზიდენტის გამოსვლა. ეს არ იყო პრეზიდენტის გამოსვლა. პრეზიდენტის გამოსვლაში იგრძნობოდა აშკარა მუქარა. ქუთაისურად რო ვთქვათ, მაშინ რა ჩანდა, თუ იცი, გადაგივლი ზურგზე. ისე ვამბობ, პრეზიდენტი ხარ შენ და ეს არ გეკადრება. რატო არის გულისწყრომა იცი ხალხში ამდენი? იმიტომ რომ ერთადერთი მხოლოდ და მხოლოდ აკაკი ბუბოხიძემ, დეპუტატმა აკაკი ბუბოხიძემ აღიარა და პრესაშიც დაწერა, ჩვენ ვერ შევაფასეთ თუ ასე უძღვით ხალხს, უკვე ტექსტი იყო ასეთი. გამიგეთ? ეს ხალხის გულისწყრომა. ახლა მეორე, ხალხის გულისწყრომა კიდევ უფრო დაიძაბება იმის გამო, რაც გუშინ ისო პრეზიდენტმა განაცხადა ტელევიზიით. რაც გერჩიან აჭარლებს. იმიტომ რომ მე და ვაშალომიძეს გვიყვარდით, შეგიწყვიტეს ყველაფერი. ასე თუ გაგძილდა, ეს უკვე სისხლის სამართლის დანაშაულია, ხალხო. რას ქვია აჭარლებს ერჩის ქართული ოცნება? და აჭარლები ვისაყავთ, რა ქვია, გამორჩეულად დასაჟელად? ასეთი რამ არ შეიძლება. ეს იყო ხალხის გულისწყრომა და არა ქართული ოცნების მიერ ორგანიზებული, დადგმული და ორკესტრირებული აქცია. რაც გინდა დაარქვით ამას. მისმინოთ ბატონო კია, მეორე მხარის პოზიცია ამ შემთხვევაში ნაცმოძრაობის, რომელიც გუშინდელი აქციიდან გამომდინარე, თავდაზარალებულად თვლის და თავდასხმათ აფასებს ამას. იცით რა, მე მინდა გითხრა, დაზარალებული ცოტა უფრო შეიძლება ითქვას, რომ ძიმე სიტყვაა. მე უფრო შურაცყოფილად გრძნობ თავს, როდესაც ქვეყანაში ხდება ასეთი აქციები, ეწყობა. მე ამას არ დავარქვი, ახლა მოდი პირობითად ვთქვა, რომ ქართული ოცნების ვინაიდან ქართული ოცნების ლიდერი, ერთ-ერთი ლიდერი ამბობს აი აქ, რომ ჩვენი ორგანიზებული არ ყოფილიყო, ამას გამოძიება დაადგენს, ეწყობა ვისი იყო, რაფერიყო, ვინაიდან პარლამენტის თავმჯდომარემ მოითხოვა ნამდვილად, რომ გამოიძიონ ეს საკითხი, დასაჯონ ყველა ის დამნაშავე, ვინც ამ აქციაში იყო, ამ აქციას უწყობდა ხელს. მე იქ დავინახე ერთი რამ, ოდესაც მე იქ ვიდექი და დავინახე ერთი რამ, მართალი არ ჩავრეულა იმ სიტუაციებში ვიყავი მე მისულში, უნდა შეხვედრა და ამიტომ ვიყავი და დავინახე ერთი რამ, რომ იქ აშკარად ისინი ფილობდნენ მოეგოთ გული თუნდაც იმ ადამიანებს, დაუშვათ აი ქართული ოცნების წარმომადგენლებისთვის, დაინახებიათ მისთვის, რომ რამდენად მაგლები იყვნენ ისინი და რას აკეთებდნენ ამითი. იყო ასეთი აი დანახვა შეიძლებოდა, მიუხედავად ამისა მე ვერ დავარქვი ამას, მაინც ორგანიზაცია ვის მიერ იყო ჩატარებული და ვის მიერ არ იყო ჩატარებული და ახსენე კიდევაც
არის საზოგადოების დიდი ნაწილი, რომელიც შეიძლება თქვას რამ და ყველაფერი ერთ ადამიანზე აკიძო, შეიძლება ეს იყოს რთული, სანამ გამოძიება მასზე არ დამთავრდება, თუ დაწყებულია საერთოდ ამით. Da, მაგრამ რაც შეეხება იმას პრეზიდენტის განცხადებას, მე მინდა აქვე აღნიშნო ისიც, რომ პრეზიდენტი არაფერ განცხადებას არ აკეთებდა, როდესაც თვითმართველობებს ესხმოდნენ თავზე, თვითმართველობა პარალიზირებული ყავდა საერთოდ და მაშინ პრემიერ-მინისტრი აკეთებდა განცხადებას, ცუდი ახლა ჩვენ ახლა ამას ვუპირისპირდეთ, თვითონაც როგორმა პრემიერს ატოვა, როგორმა პრეზიდენტს, მაგრამ მაინც ვიტყვი, რომ ეს თუმე ხალხის ნება, მათი ნება, რაც უნდა იმას გამოხატავენ, ჩვენ ამაში არ ჩავერები, როგორ არ ჩავერები, სახელმწიფო სტრუქტურების და სისტემების დაშლა მიმდინარეობს, თავდასხმა მიმდინარეობს. Ce n-ar ceri și să facem ceva sistem, este abdat sfârșit. Mașina și ceri revi, să iau. Este climat să alianță din midgumă, tu asi ca lecție de la mine, magali tot mă uți o devi, o hoela pri ceri ion, o cveca nași aric vetos, ce să bam si ara canonieriat, nu ți cobili acție evis, ara canonieriat, ar mod cum îi dau șati seti, imar tu evis, unde ați hoela pe stax, tavi si el pe. Tu adamias proteste, ahe unde camohatos, unde camohatos, zise, კი მე ჩვენი გადაცემა დასასრულს ახლოვდება ბატონებო და მე მაინტერესებს ერთი ძალიან ისეთი მოკლე განცხადების სახით რომ გააკეთოთ ჩვენ კადრებში ვიხილეთ ბატონო კია და მსვლელობისას მე მიგანიშნეთ კიდეც ჩვენ შევხედეთ ერთ ადამიანს რომელიც უშუალოდ ასოცირდება ქართულ ოცნებასთან, ფიქრობ თუ არა, რომ თქვენი კოალიციის წარმომადგენლები ამ შემთხვევაში საერთოდ რომ არ მისულიყვნენ ამ აქციაზე და თუნდაც არ დაფიქსირებულიყვნენ, არ მიიღებდით შემდეგ იმ განცხადებებს და უშუალოდ არ იქნებოდა ეს ორკესტრირებული ქართული ოცნების მიერ. ფიქრობ თუ არა, ანუ სადღაც დააშავეს თუ არა მათ, ვინც მივიდა ამ აქციაზე. არა, ქალბატონო, რაშია საქმე, იცით, იქ ეს ჩვენ დავაფიქსირეთ, რომ აი ეს იყო ნამდვილად არა, აქ არ ყოფილი ეს სხვა ადამიანი. მაგრამ რომ არ ყოფილიყო იქ არავინ. განწყობა იყო ისეთი, რომ მაინც დაფიქსირდებოდა ეს იყო ქართული ოცნება. ახლა რა არის, იცით, აქ საქართველოში შეიქმნა ასეთი რამ. პარლამენტში, შემდეგ ტელევიზიებში, განსაკუთრებით ამ სამთავრობო ტელევიზიებში, ყოფილი სამთავრობო ტელევიზიებში. აი როგორი კარგები ვარ ჩვენ და როგორ გვიშლის ხელს ქართული ოცნება მუშაობაში. აი ეს ტენდენცია იგრძნობა. ამას შეუიარაღებელი თვალით ხვდება საზოგადოება, მაყურებელი, მსმენელი, რიგითი მოქალაქეები. აქაც ეს იყო გაშხერებული. ქვეყანაში არის აპელირება რაზე. ქვეყანაში არის უამრავი პრობლემა, ამბობს ქალაქის ყოფილი მერი, უამრავი პრობლემა, ჩვენ ეს ძალიან კარგად ვიცით, მაგრამ აი ხელს გვიშლის ქართული ოცნება. ეს არის უკვე ესკალაცია. ასე იყო, მე რაც იყო და ნახე ტელევიზორი, რაც ნახეთ იქ იყო, ხო? მე მინდა ბატონგიას უთხრა, რომ ალბათ დაიწყო მათთვის ის ეტაპი, რომ უნდა შეეგუო. Ro pasqvis geblobis es khelisobrobashi mosla aris udidesi pasqvis geblob. Am pasqvis geblobidan gaktseva ar sheidleba. Amas unda matlab chetavidan sheguoba martali. Getakhmebit. Satsqis etapia. Getakhmebit. Sheidleba momavarshi gaanalizon da sheidleba aset ramo ar moxtes. Martalia me ar miwaqedeb kidev es sheuratsqobos, magra miukhedavat amisa qvela rats moxteba sakhemtsiposhi. Qvelaferi pasqvis geblobo. Tavidan ro vatsqadeb mi amas. Gadatqdeba autslebat khelisobrobis kitserze. Tumtsa აქვს ზოგიერთ სამისრული მოისმინოს თუ არა აქვს სამისრული მოისმინოს. მაგრამ ეს არის მართველი პარტია უკვე. კი ბატონო, ჩვენზე ერთ სიტყვაზე ისაა. ძალიან გთხოვთ, ჩვენი საეთერო დრო იწურება, უბრალოდ მე მაინტერესებს, არის თუ არა დასაგმობი ის ფაქტი, რაც მოხდა 19 დეკემბერს ქუთაისში. არის თუ არა ეს დასაგმობი მსგავსი ძალადობები და მსგავსი ფორმებით აქციების ჩატარება. ძალადობა, ყოველნაირი ძალადობა, ვისი მხრიდანაც არ უნდა მოდიოდეს ეს დასაგმობია და ძალადობას გასაქანი არ უნდა მიეცეს. მართალია ხელისუფლება, ქართული ოცნება უნდა შეეგუოს პასუხისგებლობას, მან აიღო პასუხისგებლობა და არ გაურბის პასუხისგებლობას, მაგრამ ახლა უკვე ოპოზიცია, ნაციონალური მოძრაობაც უნდა შეეგუოს, რომ ის არ არის ქვეყნის მართველი, მან უნდა აცალოს მეორე გუნდს და არ უნდა დაიწყოს პარტიზანული მოძრაობა. არ უნდა დაარღვიოს უდანაშაულობის პრეზუმცია და წინასწარ გამოძიების გარეშე არ უნდა მიაკრას დირიჟორის, კომპოზიტორის, რეჟისორისა და ასეთ იარაღები მეორე მხარეს. ბატონო, ახლა თქვენ და უკვე ვასრულებთ გადაცემას. არავის ასეთი რეალიტი არ მიუტყავს, თუმცა იყო კი განცხადებები, განცხადებები შეურაცხყოფელი ჩვენ რასაც ეკრანზე ვხედავდით, ეკრანზე ვხედავდით, რაც ეკრანის მიღმა იყო შეიძლება ცხადია ის რაც ხდებოდა, უბრალოდ ფორმატი არ დაგუშვებდა, რომ თავიდან ბოლომდე გაგვეშვა. მოცნების მალე ბატონ გიას, რომ მართლაც სწორია ის და მართლაც ამაზე ვიცით, თითოეული ჩვენ დაგანი რომ არ იყოს ქვეყანაში ძალადობა უპირველეს ყოვლისა, ამას ჭირდება დიდი ძალის ხმება, ქვეყანა რო იყოს ადამიანი დაცული ქვეყანაში. Politicos იქნება ეს ოპოზიციაში იქნება პოლიტიკოსი თუ ოპოზიციაში იქნება პოლიტიკოსი ოპოზიციას აქვს იმის სათქმელი რაც უნდა თქმას კრიტიკის ენით უნდა ისაუბროს პოზიციის მიმართ
ჩვენც ეს კრიტიკები ვერ მოგისმენია, პოზიციას უნდა შეცვლოს სარადა უნარი იმისა, მოითმინოს და გააკეთოს ორი რეაგირება. Დიდი მადლობა რომ იღებდით დღევანდელ გადაცემაში მონაწილეობას. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ თოქშოუ გრიფით საჯაროს დღევანდელი სტუმრები იყვნენ ქუთაისის საკრებულოს ფრაქცია ნაციონალების თავმჯდომარე კახანემ სიწვერიძე და ქართული ოცნების ქუთაისის ორგანიზაციის ერთ-ერთი დამფუძნებელი გია ქობალიანი. მინდა კიდევ ერთხელ დაუბრუნდე გუშინდელ მომხდარ ინციდენტს და იმ ახსნა განმარტებას რომ ადამიანები პროტესტს გამოხატავდნენ რისი უფლებაც ჰქონდათ, ეს არნიშნავს რომ დემოკრატიულ საქართველოში ჩაქოლვა, ქვების დაშენა და თავპირისმტრობა მიღებული ნორმა. ეგრეთ წოდებული ნორმა მთელი სიმძაფრით ქართულმა ერმა ბოლო 9 წლის განმავლობაში საკუთარ თავზე ყველაზე მძიმედ იწვნია და პასუხი ყოფილ მართველ გუნდს უკვე არჩევნებით დაუბრუნა წესით ამარჩევნებს როგორც ამრჩეველი ისე ახალი ხელისუფლება ნამდვილად უნდა გაეზარდა. Ეს იყო თოქშოუ გრიფით საჯარო, სადაც განმავლობაში ეთერში მუშაობდა ჟურნალისტი ნანა თვალაბეიშვილი. მომავალ შეხვედრამდე კარგად ბრძანდებოდეთ. Grifit Sajaro, ჩვენ არ ვამჯობინებთ დუმილს, ვსაუბრობთ ყველაფერზე, რაც ჩვენ ცხოვრებაზე გავლენას ახდენს. ჩაერთე, მოიფიქრე, დაინტერესდი, მოგვაწოდე იდეები და თემები. Grifit Sajaro, ჩვენ ვსაუბრობთ ყველაფერზე. Slot-klubebis kseli Las Vegas.